სახელითა მამისათა, დაძისათა, დაწმინდისა, სულისათა, ჩვენ თან არს ღმერთი. ქრისტეს მიერ საყვარელო დანო და ძმანო, ეს არის დღე, რომელსაც მე ყოველთვის ძალიან განვიცდი. მე არ ვიცი ეს მეტყობა თუ არა, მაგრამ მე ძალიან განვიცდი. უკვე 19 წელი ვისრულდება, რაც სასულიერო პირი გახლავართ, მაგრამ როცა ეს დღე დგება, ჩემთვის განსაკუთრებული წუთები იწყება ჩემ საღდლო მოქმედებაში. არ არის ადვილი, რომ საკუთარ თავს და იმ ადამიანებს, ვით ჩვენ გენდობა, დაანახო ის პრობლემები, ის ისტორია, რაც დატრიალდა კაცობრიობის ისტორიაში და რაც ტრიალებს დღეს ჩვენ სულიერ ცხოვრებაში. ჩვენ კარგად ვიცით, რა ხდება შეერთებულ შტატებში, რა ხდება რუსეთში, რა ხდება ევროპაში, როგორი სპორტსმენები ყავს, როგორი კულტურა გვაქვს, მაგრამ ძალიან ბუნდოვნად ვიცით, რა ხდება ჩვენ სულებში. რა დაემართა ჩვენ დიდ წინაპარს ადამს? დღევანდელი დღე არის ყველიერის კვირიაკე და ეკლესია შეგვახსენებს, რომ ჩვენი წინაპარი, პირველი ადამიანი, ღმერთმა ექსორია ხო, ანუ გამოაძევა 6-დან. წარმოუდგენელია, ღმერთი, რომელიც ჩვენთვის არის სიყვარული, ღმერთი არის სიყვარული, ჩვენ ეს კარგად ვიცით, ეს არიციან მუსლიმანებად, ეს არიციან სხვა რელიგიის წარმომადგენლებად, ჩვენ ვიცით ღრმად, მოციქულმა იოანე ღვთისმეტყველმა გვითხრა, რომ ღმერთი სიყვარული არის. ეს მან განიცადა საკუთარ თავში და ჩვენ დაგვიტოვა ანდერძის სახით. მაგრამ ვერ წარმოიდგეს ადამიანის დაცემული გონება დღეს, რომ როგორ თუ ღმერთი სიყვარულია, მოსიყვარულე მამა, რატომ აძევებს 6-ის წიაღიდან თავის ხატება და მსგავსებას. თუ თქვენ შიდა დადიხართ კვირაობით, ან ჩანაწერებს უსმენთ, თითქმის ყოველ ქადაგებაში გაკვრით მაინც მე ვახსენებ ადამიანის შეცოდებებს და საიდან რა ცოდვა მოდის და როგორ გვასწავლის ეკლესია. და დღეს მინდა ასევე კიდევ ერთხელ, როგორ განმარტავს ეკლესია და როგორ განმარტავენ წმინდა მამები ადამიანის შეცოდებებს. ადამიანმა რა დააშავა ასეთი და რის გამოც იგი გამოძევებული იქნა 6-დან. სამი ძირითადი მდგომარეობაა ეს ადამში. პირველი, ეს გახლავთ ცოდნის ნაკლებობა. ცოდნა იმდენი არ ქონდა ადამიანს, რამდენიც უნდა ქონოდა. ანუ მან ვინმე იფიქრებს, რატო არ მისცა ღმერთმა მაშინ? ღმერთმა მისცა მცნება. ღმერთმა მისცა მცნება, რომ აი შენ თუ აი ამ ნაყოფს, არავითარი ვაშლი და მსხალი იქ არ ყოფილა, არ შეჭამ გარკვეულ დრომდე. შენ იქნები ვითარცა ღმერთი. ეს ძალიან საინტერესოა, რომ ღმერთმა 6-ში დაუწესა ადამიანს მარხვა. აი ბასილი დიდი ძალიან კარგად განმარტავს, რა არის მარხვა. ჩვენ მარხვის დარღვევის გამო გამოგვაძევა ღმერთმა 6-დან და მარხვის დაცვით დავბრუნდებით 6-ში. სხვა არაფერი, მარტო ეს წერია. რა თქმა უნდა, ამაში ძალიან ბევრი რამე იგულისხმება და მე ამას აგიგზეთ, მაგრამ პირველ რიგში ურჩობის გამო მან არიცის რა არის ცხოვრება ღმერთის გარეშე. აი ჩვენ ყავს ხოლმე ხანდახან გათამამებული ბავშვები, ყველაფერს რო უსრულებთ, კარგად აქვს ცხოვრება მოწყობილი და მან არიცის როგორი იქნება მისი ცხოვრება ჩვენ გარეშე. და ჩვენ რო დავინახავთ, რომ ის გაცელქდა და აღარ გვიჯერებს, ცოტა ხანი შეიძლება გარეთ გამოუშვათ სახლიდან, აი ეზოში მაგალითად, ან ეზოს ჭიშკარის გარეთ და უთხრა, აბა ეხლა როგორი იქნება შენი ცხოვრება? ეს ამას იმიტომ კი არ გავაკეთებთ, რომ ჩვენი შვილი არ გვიყვარს, არამედ ის ჩვენთან როცა იყო, ვერ ხვდებოდა, რამხელა წყალობა და სიკეთეში იყო და ცოტა ხანი კარგია, რომ შესივდეს, მოწყურდეს, მოშივდეს და გაიხსენოს, რა დაკარგა მან. არ არსებობს ათეისტი ადამიანი. ყველა ადამიანის გონებაში არის ხსოვნა 6-ის. არ არსებობს აბსოლუტური ურწმუნოება. ყველა ადამიანის ცხოვრებაში არის ნოსტალგია, ნოსტოს ალგეოს, ლათინურად ის დაკარგულის ხსოვნა, რომ ახსოვს, რაღაცა კარგად იყო ჩემი ცხოვრება ან ჩემი წინაპრის და აი ის მინდა იქ დავბრუნდე. ეს არის შეუცვლელი მდგომარეობა. მთელი ქვეყნიერება რო დაგიმტკიცოს ვიღაცამ, რომ იყო სოფლიო მართველი, მთელი საგანძურები რო შენი იყოს ამ სოფელში, მაინც გექნება ნოსტალგია. იმიტომ რომ როგორც ნეტარი ავგუსტინე თავის აღსარებაში ბრძანებს, ადამიანის სული ისია მოწყობილი, სანამ არ იპოვნის თავის მშობელ მამას, მანამდე არ ისვენებს და მას ვერავინ ვერ ჩაანაცვლებს ვერაფრით და იქნება ყოველთვის ძიებაში.
ასეთი ადამიანი არ არსებობს, ვინც ღმერთს არ ეძებს. დღეს თუ ხვალე, ყველა ადამიანის გონებაში დაიწყება ძიება ღმერთის. Და მან უნდა იცოდეს, და ამიტომაც ეკლესიამ განაჩინა, რომ განსაკუთრებით დიდ მარხვის წინ, რადგანაც ამ დროს ყველა ადამიანი თითქმის ვისაც ჯერ კიდევ უფეთქავს წინდისი და სულიერი მადა წართმეული არ აქვს ბოლომდე, მოდის ეკლესიაში და ამ დროს პირველ რიგში ეკლესია შეახსენებს, რომ შენ და შენი წინაპარი ვინ იყავით, რა დაკარგეთ და როგორ უნდა მოიქცე, რომ ეს ყველაფერი შენ დაგიბრუნოს ღმერთმა. მე მგონი ეს შესანიშნავად არის ყველაფერი გადმოცემული. ამ სოფლის განსაკუთრებული ვნებანი და ცოდვანი მოდის ზუსტად იმ მდგომარეობიდან, რა მდგომარეობაშიც იყო ჩავარდნილი ადამი. ეს ამას აღწერს იოანე ღვთისმეტყველი. სამი რამე, ეს გთხოვთ, რომ გულის ფიცარზე დაიწეროთ, ან მობილურში დააფიქსიროთ. სამი განსაკუთრებული მდგომარეობა, რამაც განაპირობა ადამიანის დაცემა. ეს არის გულის თქმა თვალისა, დაინახა ნაყოფი და მოეწონა, თვალით დაინახა, ეს ჩვენ ხო ხშირად თვალით გაგვირბის და ყველაფერი რაც ჭყინავს და ოქროსფერია, კარგი გონია და ამას ეტანება ჩვენი თანამედროვე ახალგაზრდობა. იმიტომ არის ამდენი შოუ, ამდენი სოციალურ ქსელში რაღაც გარკვეული ზიზილპიპილები, რომ ჩვენი ცნობიერება მოწყდეს სამოთხის ზებნას და ძიებას და ამ სოფელში ეძებოს სამოთხე. ამას ხადაგებდნენ კომუნისტები, ამას ხადაგებენ იეღოველები, ამას ხადაგებენ მასონები, რომ დედამიწაზე ყამირი მოხნან და იქ საცა არაფერი არ ყოფილა, იქ ოაზისები ააშენონ. აი თანამედროვე ქალაქები და ქვეყნები, როგორც არის დუბაი, როგორც არის ასკანა და ვიღაცებს კიდე უნდათ ლაზიკაში რაღაც გაეკეთებინათ, ეს არის უბრალოდ მასონური თვალის და გულის მოტყუება, რომ ადამიანმა დაივიწყოს სამოთხე და დედამიწაზე ჩამოუტანეს მას სამოთხე. მაგრამ როგორც კი დამთავრდება მისი ამ სოფელში მოღვაწეობის პერიოდი, მე ეხილება თვალები ალექსანდრე მაკედონელივით და ხვდება, რომ არაფერი არ მიაქვს ამ ქვეყნიდან და ვერც ვერაფერს ვერ წაიღებს მილიარდების და მილიონების პატრონები და უძრავი მოძრავი ქონების პატრონები ვერაფერს ვერ წაიღებენ. მეორე მდგომარეობა ეს არის, როცა თვალმა მოიწონა და გემოთ მოყარეობა მოინდომა, რომ დააგემოვნოს. კარგია, ლამაზია, მაგრამ ეს მე უნდა მივიღო, უნდა ვიხმიო. ამუშავდა აქ უკვე გემოთ მოყარეობა, ნაყროვანება და შვიდ მომაკვდინებელ სოდვაში მოგესწრებათ, რომ პირველი არის ზუსტად გემოთ მოყარეობა. ანუ გემოთ თვალით მოხიბლული მუცელი გემოთ მოყარეობაში واردება და ეპოტინება, რომ მიიღოს ეს აკრძალული ხილი, ერთი რა არის ესეთი, რომ თქვათ, მე ამიკრძალა ღმერთმა ეს ყველაფერი. და როგორც კი მიიღო აკრძალული ხილი, მაშინვე გაუჩნდა მას სურვილი გულის თქმა ამა სოფლისა. აი ეს გთხოვთ, რომ ყველა კარგად დაიმახსოვოთ, რა არის გულის თქმა სოფლისა. თუ დააკვირდებით კარგად, ყველა ნებათა შორის ეს არის ხელმწიფების მოყარეობა. ანუ ბატონობა, სახში არ გეწიოთ, ქალბატონებს უნდათ ხომ რომ გაბატონდნენ, ასევე ეკლესიაში ყველას უნდა რომ წინამძღვარი ეპისკოპოსი და პატრიარქი იყოს, ანუ ძალაუფლების მოყარეობა. რომ ეშმაკმა უთხრა, მართლა ასე გითხრა შენ ღმერთმა, რომ მოკვდებიო? კი არ მოკვდები, ვით არცა ღმერთები ასე იქნებით, რომ ეს რო გაიგო ადამიანმა, რა ვით არცა ღმერთი ვიქნები და ღმერთები ვიქნები, მაშინ მე ღმერთი რაღაც მინდა. მე თვითონ თუ ღმერთი გავხდები ამ ნაყოფის მიღებით, მოდი მე ამ ყველაფერს მივიღებ. თუმცა რო დაეჯერებინა მას ღმერთისთვის, მართლა გახდებოდა მადლით ღმერთი, ოღონდ გარკვეული მოღვაწეობის მერე. მაგრამ ადამი ჩქარობს ეშმაკისგან მოტყუებული და უნდა მალე გახდეს ვითარცა ღმერთი და აი ასე უღალატა მან ღმერთს. აი ეს სამი განსაკუთრებული მდგომარეობა შემოძირფასებო: თვალის საცთური, მუცლის საცთური, რაც მარხვაში ჩვენ სანახაობა უნდა მოვიცილოთ, კუჭი უნდა ცოტა დავამშიოთ, არა სამარხო ნამცხრები და რაღაც რაღაცეებით გავაძღოთ და ბევრი სუქდება მარხვაში, არამედ თვალს მოვაკლოთ სანახაობა, კუჭს მოვაკლოთ სანახაობა და თუ ჩვენ თავრობის მოყარეობის და ხელისუფლების მოყარეობის სული ქონდა და გვაქვს, ეს ქართველებში განსაკუთრებით არის, ატყობთ, რომ ყველას პატრიარქობა უნდა დღეს, ყველას წინამძღვრობა უნდა, ყველას უფროსობა უნდა, უმცროსობა არავის არ უნდა, ვიფიქროთ ამაზე. ეფრემ ასურის მოცვაში გარკვევი წერია, რომ სულსა თავრობის მოყარეობის და განმაშორე მე. ეს ფორმულა თუ ადამიანს ეცოდინება, ის ადვილად დააღწევთ ეშმაკის კლანჭებს.
ჩვენ ხომ ვამაყობთ ჩვენი წარმომავლობით, ჩვენი კახელობით, ჩვენი მეგრელობით, ჩვენი გურულობით, ჩვენი გვარიშვილობით, ჩვენი პაპა ბებიებით და ასე შემდეგ. და თანამედროვე ქრისტიანები ჩვენ ვამაყობთ ნიკოლოზით, წმინდა ნიკოლოზით, გაბრიელ ბერით, იოანე ოქროპირით, ბასილი დიდით, მაგრამ ნუ გვავიწყდება მთავარი ჩვენი წინაპარი. ის ეხლა სამოთხეშია. ადამი არის სამოთხეში და ევა არის სამოთხეში, მაგრამ თუ შენ არ გაიხსენე მან როგორ დაკარგა სამოთხე და როგორ დაბრუნდა, მაშინ შენ ვერ გაიგებ რა არის ქრისტიანობის მთავარი არსი და შენი ცხოვრების მთავარი მიზანი რა არის ყოველთვის დავიწყებული გექნება. ამიტომაც ეკლესიამ დღეს შეგვახსენა და ნუ რავინ ნუ გადიდგულდება ადამის წინაშე, ნუ რავინ ნუ გადიდგულდება ევას წინაშე. ერთმა გოგონამ ასე თქვა ფემინიზმის წინააღმდეგ დამდო ბრალი და აი თქვენ მეკიერა ეკლესიას, რომ აი ძალიან ასე თქვა მამაკაცურიაო ეკლესია, ძალიან პატრიარქალურიაო და ასე შემდეგ. და ის წეული ევაო, რა ჩაიდინო? მე ვთქვა, აი შენ ახარ ახლა პირდაპირ ანტიფემინისტი, რომ ეკლესია არ წეულის ევას. ევა სამოთხეშია და ეკლესიამ ღვთისმშობელი დაადგინა ყველა ქმნილებაზე მაღლა, სერაბიმებზე და ქერუბიმებზე მაღლა დააყენა ღვთისმშობელი. და როგორ არის აქ ახლა ანტიფემინიზმი და როგორ არის ქალი დაჩაგრული ეკლესიაში? ესეც უკვე ესმაკისგან შემოგდებული გარკვეული ცრუ სწავლება დაიმახსოვრეთ. ამიტომ ჩვენ ეს ყველაფერი უნდა ვიცოდეთ და ეკლესიური ცხოვრებით მიხვდეთ რა არის ჩვენი მთავარი ღირსება. ადამიანის მთავარი ღირსება, გთხოვთ ეს ასევე დაიმახსოვროთ, არის ის, რომ ის არის ხატება და უნდა მიემსგავსოს ღმერთს. რა არის ადამიანში ხატება? ხატება ეს არის მისი, რა ცხოველებში არ არის, დაიმახსოვრეთ, ეს არის მისი უკვდავი მადლით მიცემული სული. ღმერთი არის უკვდავი ბუნებით, ყველა ადამიანს მოგვეცა მადლით, წყალობით უკვდავი სული. ეს არის პირველი საგანძური, რაც ადამიანში დევს და რასაც ვერავინ ვერასოდეს ვერ წაართმევს ადამიანს. შეიძლება ადამიანი სოდვილი გახდეს, მაგრამ ის მაინც უკვდავი იქნება. აი ამიტომ არსებობს სიკვდილი. წარმოვიდგინეთ, ლენინი და ხრუშოვი ცოცხლები რო იყვნენ ახლა, ან კალიგულა და სხვა დიდი იმპერატორები, რა საშინელება იქნებოდა, ხო? ამიტომაც არსებობს სიკვდილი, ეს არის დაცემული ბუნების საზღაური, რომ ღმერთმა სიკვდილი შეაჩერა ადამიანის ბოროტმოქმედებანი და არსებობს აღდგომა. შემდგომი ეს არის თავისუფალი ნება. ყველა თქვენთაგანს გაგაჩნიათ თავისუფალი ნება. ესეც საჩუქარია, თუ შენ რა თქმა უნდა არ დაკარგე და არ დაუთმე თავისუფალი ნება მუცელს, თვალებს, ყურებს, ხელებს და ფეხებს. თუ არ გახდი შენი უკეთური ნებების მონა. აი ბევრი აცხადებს, მამა არ შემილია აღარ მოუწიო. არ შემილია რომ არ ვჭამო, არ შემილია არ მოვიპარო, არ შემილია ძალიან ბევრი არ შემილია. მაგრამ რო კითხო თავისუფალია, რო კითხო თავისუფალია, რო კითხო რატო უნდა დაემორჩილოს ეკლესიას, პატრიარქს და თავის მეუღლეს და ამ დროს არის საკუთარი ცოდვის მონები. პირდაპირ ამბობს პავლე მოციქული, რომ ვინც ვისი მონა ხართ, ვინც ვის ემორჩილებით, იმისი მონები ხართ. ანუ თუ შენ ემორჩილები მამონას, ანუ არაწმინდა სულს ეშმაკს, უკვე შენ ეშმაკის მორჩილი ხარ. ამ დროს გონია, რომ ქრისტიანი ხარ, მართლმადებელი ხარ, მაგრამ შენ ახარ ეშმაკის მონა. და მესამე ხატება, ეს არის ადამიანში მოაზროვნეობა, გონებითობა. აი რითი განსხვავდება ცხოველი, მცენარე და ადამიანი? მცენარე იბადება, იზრდება და იკვებება. ასევე ცხოველი იბადება, იზრდება და იკვებება. ადამიანი იბადება, იზრდება, იკვებება, მაგრამ აზროვნებს და შეიმეცნებს ღმერთს. ვერც მცენარე და ვერც ცხოველი ღმერთს ვერ შეიმეცნებს. ვერ იტყვის, რომ მე ცოდვილი ვარ. ვერ იტყვის, რომ დიდება შენ და ღმერთო, დიდება შენ და ღმერთო. თუმცა თანამედროვე ცხოველები, თქვენ ალბათ ნანახია სოციალურ ქსელში, ისე არიან გაწვრთნილები, ცხენმა მიუტანეს ფოტოსურათი, იცნო, რომ თვითონ ცხენია. აი სხვა ცხოველის და თავისი ფოტოსურათი მიუტანეს და იცნო, სპილომ ხორთუმი თავისთავი დახატა, მაგრამ ეს არ არის არაფერი. ძაღლი თუ გარკვეულ ადგილზე მოისაქმებს, შეიძლება გამოხატოს სინანული, მაგრამ ეს სხვა რამეა ჩემო ძვირფასებო. ისინი სამოთხეში ვერ დაბრუნდებიან. ისინი სამოთხის მკვიდრები არ არიან. ამას ეკლესია სწავლება არ აქვს ჩამოყალიბებული, მაგრამ პირდაპირ წერია, რომ ქნილებათა შორის
ადამიანია მარტო ხატება და მსგავსება და რაოდენ საოცარია რომ ხატება და მსგავსება ხშირად ცხოველის მონა მორჩილი ხდება ცხოველს ადიდებს ეფერება ლოგინში იწვეს და ამ დროს თავისი მოყვასი ადამიანი და თავისი ღმერთი შემომქმედი არც კი ახსოვს არ მარხულობს არ ეზიარება და არ დადის ეკლესიაში ისია გართული ამ ცხოვრებისეული რაღაც გარკვეული პრობლემები და ცხოველებთან ურთიერთობით აი კვირა სწავა ზოოპარკში და არ მოვა ეკლესიაში რა მემკვიდრეობა დაგვიტოვა ადამიანს არ მინდა რომ გამიგძელდეს და მინდა რომ მალე დავამთავრო დაბინდული გონება ანუ ადამიანი როგორც გითხრათ მოაზროვნეობით გა ღმერთს მაგრამ მისი გონება აი როგორც ნათურა ღამის სანათი შუქს რო გამორთავ ჩაქრება აღარ ანათებს გონება შემოგჭა, მაგრამ გონება უკვე აღარ ფიქრობს, აღარ ზრახავს საუფლოს. თუ კი ღმერთი გეუბნებოდა რომ ეს გააკეთე, ის გააკეთე, გიყვარდეს, პირიქი დაცემული გეუბნება, გონება გეუბნება, ბატონო უნდა გიყვარდეს, არ უნდა აპატიო, არ უნდა მიუტეო, არ უნდა ესქნა და არ უნდა ისქნა. ანუ ადამიანს დაგმოგვეცა, როგორც კი ადამიანი იბადება პატარა ბავშვიც კი, მას დაბინდული, დაცემული გონება აქვს. აბა დაუკვიდეთ კარგად, რატო არის სიტყვები რომ გაეშმაკდა რატომ არის რომ რანამ თავისას ბავშვი არ მიაღწევს, გაჟინიანებულია ტირის იფარჩხება და როცა ყველაფერს უსრულებთ, მერე ჩუმდება. უკვე ჩვენ მას უკვე არასწორად ვასწავლით, უკვე მისი არასწორი აღზრდა იწყება მაშინ. რომ გავაჩუმეთ, მაგრამ ისევ დაიწყებს მალე ყვირილს, ისევ აფეთქდება და ისევ მოგთხოვს რაღაც რაღაცეებს. სულში ჩაკლული სინდისი. მე რამოდენიმე ქადაგება მიუძღვენი სინდისს, მაგრამ თუ გინდათ რომ მიხვდეთ თქვენი სინდისი ცოცხალია თუ არა ისევ, აი მიხვდით ელემენტარად კვირა დღეს. თქვენი სული საით იწევს? ეკლესიისკენ თუ ზოოპარკისკენ? ბაზრობაზე თუ მეგობართან დასახმარებლად? როცა სიცრუეს ამბობ, წითლდები თუ არა? როცა ბათხოვარს გვერდზე გაული გეუბნება ხმარო დაეხმარე თუ მეორე ხმა გეუბნება ტონა დაეხმარო ვინ არის ვიღაც აფერისტია? ძალიან მარტივია ამ ყველაფრის მიხვედრა. როცა მოზღვარმა დაგირეკა ან მოგწერა, ან გაიგეზარები დაირეკა და შენ წიროვაზე შენი სული არ მიიწევს, უკვე შენი სინდისი ფაქტიურად ჩანავლებულია და ჩამქრალია. და ამიტომ კარგია რომ დიდი მარხვის წინ შეგახსენოთ, რომ სულიერმა მადამ ჩვენი სინდისი უნდა გააღვიძოს. აი ამ ქადაგებამ უნდა გააღვიძოს. ეს ჩემი ქადაგება კი არა, ეს არის ეკლესიის ქადაგება, ეს არის ოქროპირის ბასილი დიდის და სხვა დიდი მამების ქადაგებიდან მოვიპარე რაღაც გარკვეული მარგალიტები, რომ თქვენში გავაღვიძოს სინდისი, თქვენში გავაღვიძოს სულიერი მადა, რომ ეს მადა აღდგომამდე მაინც მიმყვეს საწვავის სახით, აღდგომამდე მაინც მიმყვეს, რომ მე აღდგომას ვიზეიმო მასხოვრის წინვალე გამარჯვება სიკვდილზე და ჩაფერფლილი სიყვარული. თქვენ ხო დღეს ძალიან ბევრჯერ ხშირად ვამბობთ სიყვარული ამთავარი სიყვარული გვაქვს სუფრაისი არ მთავრდება რომ სიყვარულს ფეხზე არაუდგეთ არ დაულოცოთ არ გაუმარჯოს და ასე შემდეგ მაგრამ კარგად რომ დაუკვირდებით ჩვენი სიყვარული ფაქტიურად არის გემოთმოყარეობა ჩვენი სიყვარული არის ეროტიული ქალის და მამაკაცის და აღარ მინდა ახლა ამაზე გავაგზავნო ყურადღება გავამახვილო ყურადღება თქვენ იცით რომ ჩვენ გვაქვს ხელოვნური ამსოფლიური მატერიალური სიყვარული მე მიყვარს ის ვისაც უყვარვარ საკმარისია მითხრას რომ შენ რანაირად იქცევი და შენ თავხედო და ბრიყო, შეუარესო თავხედო მაშინვე დაუბრუნებ ყველაფერს იქი. ანუ ჩვენი სიყვარული ეს არის გადაცმული პატივმოყარეობა. მაქებენ ვაქებ, მეფერებიან ვეფერები, ჩუქნიან ვაჩუქებ, როგორც კი შენიშნას მომცემენ, როგორც კი განკითხვას გავიგებ ჩემზე, მაშინვე გავიბერები და იქით დაუბრუნებ ყველაფერს. აი მაშინვე მიხვდით ძალიან მარტივად სარკაში ჩაიხიდეთ და უთხარით რას გავხარ თქო თქვენ თავს. მაშინვე გაბრაზდებით, იმიტომ რომ უთხარი რა ლამაზი ხარ და რა კარგად გამოიყურები, ნარცისიზმი ხო ჩვენ მოგწონს, თორსა ვეფერებით საკუთარ თავს. არა, არ დაინდოთ საკუთარი თავი. თქვენი მტერი არის საკუთარი თავი. ნომერ პირველი მტერი არის საკუთარი თავი. და თუ გინდათ რომ თქვენი მტერი საკუთარი თავი და ამარცხოთ, გიყვარდეთ ღმერთი და გიყვარდეთ მოყვასი და უკვე დაგავიწყდება საკუთარი თავი და უკვე ნაკლებად მოგერევა საკუთარი ცოდვები. აი ამ ხელა შესავლის მერე იცით რომ სად გავიქცევი უნდა ვისაუბრო სინანულზე, ჩემს ცოდვებზე. თქვენ ალბათ ხედავთ რომ ძალიან ძიმე მდგომარეობაა ქვეყანაში. აი ამ მდგომარეობას თანამედროვე მასმედიამ უწოდა ციანიდის საქმე. საწამლავია რაღაცა.
პირდაპირ გეტყვი ჩემო ძვირფასებო, ციანედის საქმე კი არ ქვია მას, ქვია იუდას საქმე. თუ გარკვეული ადამიანები პავლეს მისდევენ, პეტრეს მისდევენ და წმინდა მამებს მიყვებიან, არიან ხალხი ეკლესიაში, რომლებიც იუდას მიმდევრები არიან. მე არც გვარს დავასახელებ, არც სახელს, ეს გამოძიება დაადგეს. რა მნიშვნელობა აქვს, რომელი სასულიერო პირები არიან ესენი, რა გვარების არიან და რა სახელები ქვიათ. ვინ შობა ესეთი ხალხი? ჩვენ შობენ. მე სულ მიკვიდა, რომ ილიას კვლელი როგორ არის ეს ხალხი, კაცო? ჩვენ დავწმუნდი, რომ ილიას კვლელი ხალხი ყოფილივართ ჩვენ. რა ნაკლებია ილია ჭავჭავაძეზე ილიას იოლაშვილი? ჩვენ ხომ მას ვეძახით მეორე ილიას. მოკლით თუ ვერ მოკალეთ, მოწამლეთ თუ ვერ მოწამლეთ, არ იყო განზრახვა მისი? იმ ხალხს, ვინც ეს განიზრახა, ეგონა, რომ როგორც ილიას მკვლელობა ჩავყლაპეთ, ამასაც ჩავყლაპავდით. იმიტომ რომ ჩვენ ხო ბედნიერი ერი ვართ, როგორც ილიამ თქვა, ყველაფრის მომთმენი, ვით გახედნილი, ვით ცხენჯორი. მართლა ასეა. მოგვიმატებენ გადასახადებს, ვისაც უნდა ის გახდება პრეზიდენტი, პრემიერი და ჩვენ ხმასაც არ ვიღებთ. იმიტომ რომ ძალიან უფლის მორჩილები კი არა ვართ და ეკლესიის, პოლიტიკოსების მორჩილები ვართ და ვიღაცა ცრუ იდეოლოგიის მორჩილები გახლავართ. ძალიან გთხოვთ, რომ არავინ არ განეკითხოთ და ხელი არავისკენ არ გაიშიროთ. ეს ჩვენ გავაკეთეთ ყველაფერი, ჩვენ დავგეგმეთ პატრიარქის მკვლელობა, იმიტომ რომ ჩვენ არაფათ არ ჩაგვაგდო არავინ, რომ გაგვივა ასეთი მზაკრული მოქმედება. პატრიარქი ილოცებს ამ ადამიანებზე, მაგრამ უბრალოდ უნდა გითხრათ, რომ ეს ხალხი ძალიან ახლო არიან პატრიარქთან. აი როგორც კეისარს ყველაზე ძალიან ეწყინა ბრუტუსის მახვილი, ასე ეწყინა პატრიარქს, იმიტომ რომ ის ვიღაცა მასონები და კომუნისტები და ვიღაცები სხვა რელიგიის წარმომადგენლები კი არ იყვნენ, ციხე შიგნიდან გატყდა, როგორც დაწერილია ხალხურ ანდაზებში. ჭირმა მალა მალა თავი და ვეღარ დამალა. და ამიტომ, რადგანაც ღმერთი ჩემო ძვირფასებო მართლა არსებობს და ღმერთმა გადაარჩინა ჩვენი პატრიარქი, პირდაპირ გეუბნებით, რომ ღმერთმა გადაარჩინა პატრიარქი და ჩვენ კიდე მოგცა შანსი იმისა, რომ აი თქვენ ძინარებო, გაიღვიძეთ, როგორც ილია გეუბნეოდათ, რომ ოღ სულ ძილი ძილი, როცა გვეღირსოს ჩვენ გაღვიძება. იქნებ ეხლა მაინც გავიღვიძოთ. ტყუილად გეშინიათ, რომ ხალხი ეკლესიაში აღარ მოვაო, პირიქით დაიმახსოვრეთ, რომ ორი იმდენი ხალხი მოვა ეკლესიაში. და ვინც ეხლა ბაზრობაზე და ზოოპარკშია, იტყვის, რომ აი მე რო არ დავდიოდი ეკლესიაში, ნახევკერეები ხდება და მოდი იუდას ადგილები შევავსოთ კარგი ადამიანების სახით და მსგავსი რაღაც რაღაცეები რომ აღარ მოხდეს. რა თქმა უნდა, ჩვენ ვაპატიებთ იმათ, თუ ისინი მოინანიებენ, ჩვენ მათ ვაპატიებთ. პირველ რიგში პატრიარქი აპატიებს, იმიტომ რომ პატრიარქი ღვთისმოშიში ადამიანია და მან, როგორც მაცხოვარმა თქვა, მიუტევე ღმერთო, არ იციან რას აკეთებენ. ჯერ უბრალოდ ადამიანი რომ მოწამლო, რამხელა ბოროტებაა და ვის წამლავ? ვის? ვიდრე ჩამოკიდულია თერი ერი ფაქტიურად. გამოაცალე ეკლესია და პატრიარქი ქართველ ერს და დარჩება, ჯერ ეხლა რა ვართ? და მერე რა გადარჩება წარმოგიდგენია თქვენ? არაფერი აღარ დავჩებით ხალხო. და ამიტომაც ღმერთმა არ დაუშვა მორიგი სირცხვილი, თუ ამ ლაქას ჯერ ილიას კვლელობა ვერ მოვინანიეთ და როგორ მოინანიებენ ამას ჩვენი შვილები და ჩვენი შვილიშვილები, რასაც ქვია ეს კაცი მთელ მსოფლიოს უყვარს ხალხო, თითქმის ეშმაკსაც შეაყვარა თავი და ესენი ვინ არიან რომ ამას ბედავენ, რომ პატრიარქს წამლავენ? ჩვენ კი არ დაგვაკლდებოდა დიდი რამე, ალბათ ეს არის ის, რომ მთელი ერი გაეხვეოდა ძალიან დიდ სოდვაში და ჩვენ კიდევ საუკუნეები ალბათ ვერ დავდგებოდით ფეხზე, მაგრამ გადავრჩით, მადლობა ღმერთს. ესე იგი, ჩვენ კიდე რაღაც მადლი შემოგვჩენია, კიდე გვყავ კარგი ეპისკოპოსები, კარგი ღვთლები, კარგი მლოცველი ბერები, კარგი მრევლი თქვენი სახით და აი ამან გადაგვარჩინა ჩვენ. და აი მე, რადგანაც ეს ყველაფერი დავინახე, ჩემი წილი სოდვებიც დავინახე ამაში. ეტყობა მე და ჩემი მრევლი წყალებში ვერ ლოცულობთ კარგად, რომ ჩვენ ჩაგვეძინა სახმილავზე და აი ამ დროს შემოიპარა მტერი. ეს არ არის ლაპარაკი, რომ ის იარაღი შემოვიდა, არა, განზრახვა შემოვიდა მასში, ის განზრახვა ამოქმედა და მადლობა ღმერთს, რომ ღმერთმა დაუშვა ამ ყველაფრის შეჩერება. ეს რომ ასე აღარ მოხდეს, ჩემო ძვირფასებო, ყველა ჩვენთაგანმა ჩემი თამადობით გურწფელი გენერალური აღსარება ვთქვათ. მე არა მარტო თქვენ გეუბნებით, ეხლა ეს იწერება და მე ვიცი, რომ სოციალურ ქსელში სხვა მრევლის წევრებიც უსმენენ და მინდა მათაც შევთხოვო შენდობა, იმიტომ რომ ტელევიზიაში, პრესაში ასე თუ ისე ვიღაც ადამიანები მისმენენ და მე მინდა, რომ
ვინც გონი ვარ მათ და ვინც გონი ვარ თქვენ, მე ისეთი მოძღვარი არა ვარ. ეს არის ჩემი პირველი აღსარება, რომ ჩემი სახელი უფრო მეტია ვიდრე ჩემი საქმეები. მაგრამ პირობას გაძლევთ. უკვე მე-14 წელი დაიწყო, რაც მე ადრე თანამძღვარი გახლავართ. რომ გადავავლე თვალი ჩემს მოღვაწეობას ბჭყალებში, ბევრი საინტერესო ვერაფერი ვერ ვნახე. და შემცხვარო, 14 წელი ამბიონზე დგეხარ, იქ სასაც წმინდა ნიკოეს ტაძარია, სასაც აი ასეთი ადამიანები მოდიან ეკლესიაში და მე რაღაცებს ვზღაპრავ ხშირად და გაჩვენებთ, რომ როგორი ძლიერი მოძღვარი ვარ, როგორ კარგავთ ქადაგებ, როგორი სულიერება გამაჩნია, როგორი მიმდევარი ვარ პეტრესი და პავლეს, მაგრამ სულაც არ არის ასე. მე კარგი მსახიობი ვარ ხშირად. არ ვიცი ხანდახან ვინც ცოტა სულიერებაშია, მიხვდება, რომ ეს ხშირად სხვა რამეა. მე რომ ამას რომ განვიმოსავ, შესამოსეს მივდივარ და სულ სხვა ადამიანი ვარ მე სამწუხაროდ. ამიტომ მე გთხოვ შენდობას, შემოძვირფასებო ყველას. რა თქმა უნდა, პირველ რიგში უფარს თხოვ შენდობას. შემდგომში თქვენ იმ ადამიანებს, ვინც ჩვენი ხელიდან იღებთ ზიარებას და ვისაც ძალიან გიყვარვართ. მე ვიცი, რომ თქვენ ძალიან გიყვარვართ, მაგრამ არანაკლებ მიყვარხართ მე თქვენ. და აი ამის იმედი მაქვს, რომ კიდევ ჩვენი წინამძღვრად. ამის იმედი მაქვს, რომ ეხლა მე გაუფლილი და ასე ვთქვათ, ახთოვანებული გელაპარაკებით. ამიტომ არის რომ ეს დღე მე ძალიან მიყვარს, რომ მე ჩაგაბარო თქვენ ანგარიშო. ღმერთმა ყველაფერი იცის, მე ვინავარ და თქვენ ვინახართ. მაგრამ ჩვენ მაინც გვჭირდება ერთმანეთის მიმართ. აი როგორც მე ჩემ საკუთარ შვილებს, ფიზიოლოგიურ შვილებს, ვეფერები, ვესიყვარულები და ვეუნები, мама, მითხარით მე ჩემი რა არ მოგწონთ, იმიტომ რომ მე თქვენი ბევრი რაღაცა არ მოგწონს, მაგრამ ისე ხო არ არის რომ მე ანგელოზი ვარ. ამიტომ თქვენს უნდა მითხრათ ხოლმე მე გურწფელად აღსარებაში, არა დღევანდელ დღეს მარტო, არამედ როცა თქვენ აღსარებას მაბარეთ, მითხარით რომ мамаო, ან ასე ქადაგებ, ან ისე ქადაგებ, ან ეს არ თქვი, ან ის დაგვაკელი, ან არ მოგვეფერე და არ ახარ ისეთი როგორიც უნდა იყო, მე გამიხარდება. მე არ შეგიძულებთ, ნამდვილად გამიხარდება, მაგრამ ისე გავთამამდი ამდენი ფერები, ამდენი ქათინაურებით, რომ უკვე მე შეიძლება მეგონოს შემი თავი მართლა ბრწყინვალე მოძღვარი და დიდი ქადაგებელი. არ არის ასე შემოძვირფასებო. მე ერთი ენაბრგვილი ტლუ პროვინციელი მოძღვარი ვარ, მაგრამ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ მე პირობას გაძლევთ, რომ სანამ პირში სული მიდგა, ვიქნები ეკლესიის ერთგული, ვიქნები პატრიარქის ერთგული, ვიქნები ამ ეკლესიის ერთგული. შემინდეთ, ღმერთმა თქვენ შეგინდოთ, ჩვენთან არ სმერთ.